სოფელ ხურვალეთში დათა ვანიშვილის სახელის უკვდავსაყოფად მემორიალი გაიხსნება ინიციატივა სამოქალაქო აქტივისტებს ეკუთვნით და ისინი აღნიშნულზე თანხმობას ხელისუფლებისგან ელოდებიან. მათივე განცხადებით, გარდა ამისა, ისინი დაამუშავებენ დათა პაპას მამულს, რომელიც მას ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე დარჩა და მოწეულ მოსავალს მის მეუღლეს ვალია ვანიშვილს, ეგრეთ წოდებულ საზღვრის მიღმა მიეწოდებენ. Diach, მე ვფიქრობ, დათა პაპას ეკუთვნის მემორიალზე, რომ გაჩნდეს მისი სახელი და გვარი, ვინაიდან ის ნამდვილად სამოქალაქო გმირი არის, რომელიც ოკუპანტთან დაპირისპირებაში გარდაიცვალა და მეორე ინიციატივა ჩვენ გავიგეთ, რომ დათა პაპას საქართველოს არაოკუპირებულ ნაწილში აქვს მიწა დარჩენილი და ჩვენ დავეხმარებით ვალია ბებოს და მის შვილიშვილს მახოს, რომ ეს მიწა დავამუშავოთ, მოვიყვანოთ მოსავალი და ეს მოსავალი მოვახმაროთ ბუნებრივი ისევ ოჯახის საჭიროებებს. ის ნამდვილად იმსახურებს ჩვენგან დიდ დაფასებას. ჩემთვის ეს კაცი გმირია და მე მგონი ნამდვილად ის ინიციატივა, რაც შევა მეგობარმა დათო კაცარავამ გააჟღერა, გმირთა მემორიალურ დაფაზე იყოს ამოტვიფრული, დიახ, იქნება დათა პაპა აუცილებლად ამოტვიფრული გმირთა მემორიალზე. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი დათა პაპა ქართველი თითოეული ღირსეული ქართველი ადამიანის ცნობიერებაში ამოიტვირთა, როგორც ღირსეული ქართველი მებრძოლი კაცი. კაცი, რომელმაც არავის არ მისცა უფლება საკუთარი სამშობლოს წართმევის და წაბილწვის.